მოგესალმებით პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღის 12 საათზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. Stichii dezarelebul Gurjanis raionului adgălobrivi xelisu pleba decorateului sanagwe urnebisa da saupise aveji shezana sapirebs. Shesabamisi tenderi ukve gamotsxadebulia. Am informatsia saagento Guria News avtselebs. Gantsxadeba romelits Guria News jurnalistebma moipoves saxmtsipo shesqidobis saagentos webgwerdze 20 ivlis. Anu stichiidan meore dges daidoda dghemdedebs. Aghmochuda rom dasetqeli Gurjanis gamgeobas 15 sanagvis karadebis magidebis skveris kamebis agretve Gurgolajiani da mosesvenebelis სკამების შეძენა აქვს გადაწყვეტილი და ამისთვის 75.000-მდე ლარის დახარჯვას აპირებს. საინფორმაციო სააგენტო ჟურნალისტი რაიონის გამგებელს თავადვე დაუკავშირდა, თუმცა მან ჯერ ცუდი სმენადობა მოიმიზეზა. მოგვიანებით კი სატელეფონო ზარებს საერთოდ აღარ უპასუხა. შეგახსენებთ, რომ სტიქიის შედეგად გურჯანის რაიონი ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული რაიონია. Gurjanis gamgeoba decorateul sanagoebsa da saupise avets adglobrivi mosakhleoba ki humanitarul dakhmarebas elodeba. Kakhetchis stikhiit dazaralebul khalakebshi dgheidan sasursato paketebs daarigeben. Prezidentis iniciativit titueuli ojakhi 5 kilogram shapkars amave raodenobis makaronsa da 2 litr zets miigebs. Khalakebiskan gaskhoobit gazrdeli sasursato paketebi rigdeba soplebshi. Ert ojakhs 2 tomara pkvils 10 kilogram shakars aseve 3 litr zets gadascemen. Ჩვენ ვარიგებთ თელავის მასშტაბით 5 კილო შაქარს, 5 კილო მაკარონს და 2 ბოთლს ზეთს. ან დილიდან დაიწყო და დღეს? კი, დილის ცხრის ნახევრიდან უკვე გამოსულები ვართ და ვარი. ძალიან მაყოფილები ვართ. და სასწაულთა ბუნებრივი იყო ეს ყველაფერი. Nu cum a copil e vechi, dar cum am dat vart, e sunt și redit. Mai zagați ta hmareba. Nu e reț, macaroni, zeci, peșoti, Stichii dezarelebul raionebs amdromde ar miecodeba deni tkali agretve gaze, amdromde ar dasrulebula calkaul soplebshi zaralis datulis procesit. Bolo informatsia stichii dezarelebuli Kakhetidan akhla chveni korespondenti Tia Alaverdashvili mogvetsvis, romelsats pirdapir etershi chartavt. Tia, ra mdgomareoba aris setqvit dezarelebul soplebshi. მოგესალმებით, ამთა მიუხედავად იმისა, რომ კახეთში სტიქიისგან მიყენებული ზიანის დაცვა და აღწერა სპეციალური კომისიების მიერ ინტენსიურად მიმდინარეობს ამდრომდე, ზარალის საბოლოო შედეგები ჯერ კიდევ ცნობილი არ არის. მეხუთე დღეა ვერ ხერხდება დაზარალებული მოსახლეობის ნაწილისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის პირობების აღდგენა. ამდრომდე ელექტრომომარაგების გარეშე რჩება თელავის სამშობიარო სახლი, ასევე ელექტროენერგიის, სასმელი წყლის და ბუნებრივი გაზის გარეშეა დარჩენილი გურჯანის მუნიციპალიტეტის დაზარალებული სოფლების ნაწილი, კახიფარის, კალაურის და ვაჩნაძიანის მოსახლეობა. ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ სტიქიის შემდეგ მათი საყოფაცხოვრებო პირობები უკიდურესად მძიმეა და მიუხედავად იმისა, რომ სოფლებში აღდგენითი სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს, სტიქია იმდენად მასშტაბური და ძლიერი იყო, რომ სრული რეაბილიტაცია ამდრომდე ვერ ხერხდება. ჩვენ შეგვიძლია დაზარალებულ მოსახლეობას მოусმინოთ. შუქი არ არის, იმიტომ რომ კავზე სტიქია რომ მოხდა, დაგლიჯა ხეები დაეცა მავთულეს, ბოძები დაგლიჯა და სურდაბლაყრია მავთულები, სანამ არ გადააბავენ. ბოძები კი ჩაყარეს, მაგრამ ჯერ ხოდრო უნდა იმის გადამმას, იმის ხეების ამოკაფოს, რომ განთავისუფლდეს ეს. აი ხეები, მოჭეხილი ფიჩხები, რაღაცების, ეხლა სოფელია, რაღაცას გამოუნახავ და რაღაცით ვაკეთებ, საჭმელია თუ რა არის. გაზი არა გვაქვს, საერთოდ გაზი სოფელში არ არის გაყვანილი და. შუქი არა გვაქვს სტიქიის მერე. ალბათ აკეთებენ, გარეგანათება მოვიდა, დინებში არა გვაქვს. Gazi არა გვაქვს, პატარა ბალონები ვატვირთინებთ და საჭმელს ესე ვაკეთებთ. Ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვართ სტიქიის მერე. Არც გაზი გვაქვს, არც წყალი გვაქვს, არც დენი გვაქვს, ან პური გამოვაცხო, არც ფიჩხი გვაქვს, არც არაფერი არ გვაქვს. Გაუსაძლისი მდგომარეობა გვაქვს ძალიან. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გუშინ გვიან საღამოს შევხვდით კახეთის გუბერნატორს გიორგი ღვინიაშვილს, რომელმაც ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ დაწყებულია ინფრასტრუქტურის აღდგენითი სამუშაოები დაზარალებული რეგიონის 4 მუნიციპალიტეტში, თელავში, გურჯაანში, ყვარელსა და ლაგოდეხში. ლაგოდეხის დაზარალებულ სოფლებში ჩამოსულები არიან სპეციალური მუშაჯგუფები, რომლებიც დანგრეული სახლების აღდგენას და დაზიანებული სახურავების გადახურვის სამუშაოებს აწარმოებენ. ამასთან ერთად ღვინიაშვილის განცხადებით, ენერგეტიკის სამინისტრო მუშაობს 24 საათიან რეჟიმში, რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნას აღმოფრული სტიქიისგან მიყენებული შედეგები და რეგიონს ელექტროენერგიის მიწოდება რამდენიმე დღეში აღუდგეს. ჩვენ შეგვიძლია გიორგი ღვინიაშვილს მოусმინოთ. საათიანი რეჟიმი
aramarto telavt, kalak telavši, zogadat im rajonepši, sadas mosahleoba gazaralda, dres da izpo zalian masiurat, sahurave bisheketeba, da is upro mashtabur khasiat smeireps, shendrop proyektshi, ata zalian male movakhtina tam sahlebis izolireba rom amedis gauaresebis shemtkhovashi, kvar meviqot tsudis shedegi. Regiunii ucpati regimit mindinare obscheli suplebis inițiativitatea spăbului sa colmocmedu acția romelic, tazarele bulim o sahleobis, producte bitah marebasi sa haus misnate aseve, tazarele bulim soplebis candeobepsi, mindinare obs, pesticide bista, atilitra dizeli sa tuavist alonebis canadzilebat. Magluțe s-au tăiat alături de șuli romani, de cei dezarale bule, ca hați din bolo informația magazodă. Cartul iotz nu bisteuri am drum de gurjani, cei nestari dacă vă bise izolator și ceva Georgi ne atroșuli să se martlo procese să vara udot drezgai marteba. Vațnă zi anism cu idros ore sot stemet chrămete muhlis pirvali naționalit gaz să martle benrat eftlam de patim robasan pulat jari masitualis cine. Și gafsane prom ne atroșuli gushin vațnă zi anism am plari incidenti dan eft saa ce ai gale. Dacă vă bulsat golobrivi gam geobistanem șomlis marine citina șuli sit cu erda pizi. Ușeuras opașii adânășeauleben. Da, pe rispere, bătim mașem de gmohtarat, vaci nadzieni, cartul iot nebis liderma, bidzina Ivanișul Madatova. Citanașul ma Ivanișul ucenzurosit pe moixenia, rișem de gaznatroșul ma sahe și garta. Sakme sahla, kaheti sam harom, tavari sam actului zirs. Წარმოადგენენ ორდერი და განცხადება, რომ დაერთოთ საქმის მასალებს და ვთხოვე, რომ შემახვედრონ გიორგი ნატროშვილს. Მაგრამ მითხრეს ერთადერთი ის, რომ გამომძიებელ ვახტანგ რუაძეს აქვს საქმე და გასული არის ვახტანგ რუაძე და არც ორდერი ჩაიბარეს, არც გიორგი ნატროშვილს შემახვედრეს და ვიცი მე ველოდები გამომძიებელს. Იქ იყო გამგეობის თანამშრომელი ერთ-ერთი, რომელმაც შეურაცხყოფა მიიყენა არა მარტო ჩვენ, არამედ იქ მოყავს და გადმოვიდა აგრესიაზე, რის შედეგადაც ჩემმა მეუღლემ თავიღა შეიყვანა და რაღაც შეურაცხყოფა მიიყენა. მას შემდეგ დაბრუნდი ჩვენ სახლში და რო გადავიდა სოფელ ვაჩნაძიანში განმეორებით, დახვდა იქ პოლიცია და დააკავეს. Incidentul მოხდა სოფელ კურდღელაურში, თუმცა ერთი განსხვავებით იქ დამნაშავე არ აუყვანიათ. Ბიძინა ივანიშვილის მოსახლეობასთან შეხვედრის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის კახეთის რეგიონის შტაბის ხელმძღვანელმა გიორგი ბოტკოველმა ქართული ოცნების ერთ-ერთ წევრს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. Ფაქტ თვითმხილველებით შეესწრნენ. ბოტკოველთან ერთად ინციდენტის ადგილზე ახმეტისა და თელავის მაჟორიტარი დეპუტატები პეტრე ცისკარიშვილი და ვასილ დავითაშვილი იყვნენ. Ასევე იქ იმყოფებოდნენ ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი კობა მაისურაძე და მისი მოადგილეები, თუმცა ბოტკოველი ნატროშვილის განსხვავებით ამ დრომდე არ აუყვანიათ. 1500 და 1300 ლარს რა ცხადებიან რომ ოჯახს დაეხმარა. იქავ ძველო ყურაშვილო, მომისმენი აბა. Შენ რა უნდა გააკეთო ამ ქვეყნისთვის, რა გაგიკეთებ? შენ რა გაგიკეთებია? იყალთოში გიცნობსვინ მესაერთოდ. რა გაგიკეთებია შენ საერთოდ? ჰა? ეხლა გაგახსენ და იყალთო კურდღელაური და ტელავი? აქამდე არიყავი ტელაველი. კაცი მაინც იყო, კაცი. სტადი იკითხე, შენ სოფელში იკითხე შენი სახელი. Aracatsu. Stichii dezarelebule cahete i-au dres Maia Panjikidis briefingis ერთ-ერთი მთავარი თემა კოალიციის პრესპიკერ მადღე ჟურნალისტებს უთხრა რომ ბიძინა ივანიშვილი მზადარის სტიქით მიყენებული ზარალი სრულად დაფაროს. Панჯიკიძე მედიასთან თანხის ხარჯვის მონიტორინგზეც ისაუბრა. Იმედა დარსალია დაესწრო ბრიფინგს და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთება იმედა უფრო კონკრეტულად რა განცხადებები გააკეთა დღეს Панჯიკიძემ ჟურნალისტებთან.
დღეს რამდენიმე საკმაოდ საინტერესო თემაზე ისაუბრა ქართული ოცნების პრესპიკერმა. პირველი ის გახლავთ, რომ ბიძინა ივანიშვილი მზად არის დაიწყოს იმ უკანონო ჯარიმების გადახდა, რომელიც მას ხელისუფლებამ დააკისრა. ის მზად არის დაფაროს მთლიანი ზარალი, რომელიც კახეთში მოსახლეობას სტიქიისგან მიადგა. ყურადღება გაამახვილა მაია ფანჯიკიძემ ნაციონალურ არხებზე, რომლებმაც არ გააშუქეს ივანიშვილის ინიციატივა, რომ მან 10 მილიონი ლარი უკვე გადარიცხა ბიუჯეტში სტიქი დაზარალებულებისათვის. ზარალის დათვლაზე კახეთში ქართული ოცნების ჯგუფები იმუშავებენ პარალელურ რეჟიმში და განახორციელებენ მონიტორინგს, რომ სრულად აუნაზღაუროს ხელისუფლებამ დაზარალებულებს ზარალი იმ თანხით, რომელიც ივანიშვილმა ჩარიცხა და მომავალშიც გადარიცხავს. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა მოსახლეობასთან შეხვედრისას, რომ იგი მზად არის დაფაროს მთელი ზარალი, რომელიც მიადგა მოსახლეობას. იმ ერთადერთი კანონიერი გზით, რომელიც არსებობს ჩვენ მოგეხსენებათ, ეს არის სრულიად უკანონო დაკისრებული ჯარიმების ასეთი სახით გადახდა ბიუჯეტში, ასეთი სახით ფულის შეტანა, და მან გააფრთხილა მოსახლეობა, რომ მან უნდა იცოდეს, მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ ამისი სახსრები ბიუჯეტში არსებობს და ხელისუფლებას არ უნდა გააბედინოს ის, რომ მან თქვას, რომ ბიუჯეტში ფული არ არის და ამაზე მეტად ზარალი სანაზღაურება ვერ მოხდება. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც დღეს ყურადღება გამახვილდა, როდესაც საქართველოს საზღვრიდან გააბრუნეს საფრანგეთის მოქალაქეები. ეს მოქალაქეები ივანიშვილის უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობდნენ და საქართველოში შემოდიოდნენ. ამ ფაქტით საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო დაინტერესდა და ქართულ ოცნებას გამოუგზავნეს წერილი, სადაც საგარეო საქმეთა სამინისტრო დეტალურად ითხოვს ინფორმაციას, რატომ მოეცა საქართველოს ხელისუფლება საფრანგეთის მოქალაქეებს ასე და რატომ არ ეს ქვეყანაში შესვლის საშუალება. ფრანგული მხარე დეტალურ გამოძიებას იწყებს. ეს საკითხი გახდა საერთაშორისო ყურადღების საგანი და პარასკევს ოფიციალური წერილით მომართა კოალიცია ქართულ ოცნებას საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ჟულიენ პოპერმა, რომელიც არის სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალური აზიის დეპარტამენტის დირექტორი საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში. მან წერილობით სატელეფონო ზარით და შემდეგ წერილობით გთხოვა, რომ გავაცნოთ ამ საქმის ის დეტალები, რაც ჩვენთვის არის ცნობილი. მაია ფანჯიკიძე გამოეხმაურა ასევე ეშენგ ეხებას ინიციატივას, რომელიც სამართლიანი და მშვიდობიანი საარჩევნო პროცესს ეხება და აღნიშნა, რომ ქართული ოცნება მზადა განიხილოს დამატებითი პუნქტების შეტანის საკითხები, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიანი არჩევნების ჩატარების პროცესს. მაია ფანჯიკიძის ბრიფინგზე გაკეთებული განცხადებები იმედად არსალიამ გაგვაცნო. ქართული ოცნება დღეიდან სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის აღრიცხვას იწყებს. ეს განცხადება რესპუბლიკელმა თინა ხიდაშელმა გააკეთა. ხიდაშელი კოალიციის ლიდერ ბიძინა ივანიშვილთან და ქართული ოცნების წევრებთან ერთად კახეთის რაიონებსა და სოფლებს პირადად სტუმრობს. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დაზარალებულ ოჯახებში მიდის და სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს ადგილზევე ეცნობა. ხიდაშელის განმარტებით, ის დახმარება, რომელსაც ხელისუფლება ადგილობრივ მოსახლეობას სთავაზობს, მიზერულია. სტიქი დაზარალებული კახეთი პირადად მოინახულა ბიძინა ივანიშვილმა. ივანიშვილი იმყოფებოდა გურჯაანის, თელავისა და ლაგოდეხის სოფლებში. კოალიციის ლიდერმა სტიქი დაზარალებული რაიონები დაათვალიერა და მოსახლეობას შეხვდა. თუმცა ამ შეხვედრებს ინციდენტების გარეშე არჩეულია, რაც ქართული ოცნების წევრებმა პროვოკაციად შეაფასეს. განადგურებული მოსავალი და დაზიანებული საცხოვრებელი სახლები, ასეთი სიტუაცია დახვდა კოალიციის ლიდერს ლაგოდეხის უმეტეს სოფელში, მათ შორის სოფელ კაბელშიც. თელავში კი ივანიშვილი თავიდან ქართული ოცნების შტაბში მივიდა და კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებისგან იმ პრობლემებზე მოისმინა, რომლებიც კახეთის რეგიონშია შექმნილი. შემდეგ კი კოალიციის ლიდერი თელავის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებთან შეხვედრისას მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ მის მიერ გამოყოფილი თანხა, ანუ 10 მილიონი ლარი, მხოლოდ პირველ ეტაპზე აუცილებელ ღონისძიებებს მოხმარდება. ივანიშვილის თქმით, მას შემდეგ, რაც ზარალი სრულად დაითვლება, დამატებით თანხებსაც გამოყოფს. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ადგილობრივებს ქართული ოცნების მხრიდან მათ დასახმარებლად გამოყოფილი თანხის სრულ მონიტორინგსაც დახვირდა. გავიგერო, თქვენ 10 მილიონი გადმორიცხეთ ჩვენს დასახმარებლად. მივედი კურცახსან მერაბიშვილია, რომ უნდა მეთხოვა, რომ ის თანხა ჩვენამდე მოიტანოს ხალხის სახელით, უნდა მეთხოვა, მაგრამ დაცვა არ მიმიშვა. მე აგიხსნით, მარტო 10 მილიონზე არაა საუბარი. უგრეთ რა ხდება?
ყველა თან ხარ. Რაც საჭირო იქნება. Აღწერონ და ყველას ვაძებ. Ne pildăbi da finanțe bisașoale bara, maxus echla, randinata aris, mugăsenebat, arceunebi, da politicul partid, saxi, seti, abaluri, canone, bise mui gostrom, da mai rumugat, hoșe leu, da guicirul. Este iau, ta grețul, cu la peri. Tweeton, rad gandsha de bibi gaget, este sa sa silo gandsha de bibi, romardo sa huros gama uclian, kadahti sa hlebda, andrus, AVG, tetreuli, cu la peri gapuita și gni, gama uclian, ai nahe dogre, meget, cu mecanismul gama uclian. De tu ar gama uclian și cum sa-ți mugăsenebi. Is rom odizgat ragat chiari mas sisule legamut cerest mea mamu de arguhti echla mamu frum aici cu la puz gazlet o gondat mem afteras cau cu birom xas mici test rom insta zaral dar iabur. Chueni aici arda car insta diodin da chueni monatii lebi da iulian da afteren cu la dana car xda realur srat sa xheli suple bazari kin basori shewa darept va chueni realur da va izulectron gada ichadon Ram de natat, vaci un trialur de nahargeps, dar ialuri puri scaros, mevi hti, cu ala puzdari, sami zic za. Iri bizda, nahet, da te ati linibon, cu ala scola ferica de ufadu. Stichii din Dazarul Ebul Mosahreu, Bastan Shehodra, Bishem de coaliție, lider Malavar, Disam, Monastro, Complexi, Moiluța, Bidina, Ivanișul, Mitropolit, Madavit, Madaluța, Manam Sanam, Kahet, iz regiuns, datove, da Ivanișul, ma jurnalista, Bis, Shekit, Hapsa, Supa, Suha. Siguarulit ce n-a xulit, ce n-a sidzele, rogoraris moferebulit ce n-a sidzele, de calamaze bulat ce n-a xulit, amaudulat, rogoraris, oda canamedro tehnologia, tu gira mea sebe, tu gira mea sebe, tu gira mea sebe, tu gira mea sebe, tu gira rogorarul și anese nehel, tu rogor harmonia și escola pe limosul. Presia, vasat ame bin zorgi, zogi etni rom, ce n-a perhevelia progresis, s-a zis cargi magalite rom, eclesias, igoli, s-a catul și elba, Ambalebim zetuna xavida bolos praza gamet aretm tavro bistevri varesit qabek axhachim qab goga xachidze sekotnes lagudexshe chasuli garemos datsvis ministri agresioli iqo xachidze rayonshi mashin gamochda rodesats ivanishuli mosakhleobas xvdeboda ministrmat kvarom kartuli otsnebes liderdan shekhvadra sovda am miznit man ramdenime adgelobrebs ukheshad mimarta da gzaze gatareba mostkhova ratsats adgelze shekrebilebis ukmaqopileba da gaghizianeba mokhva garemos datsvis ministri moguianebit mosakhleobistvis imis axsna sheetsada tu ra misias asrulebda bolo 4 dghe stiki დაზარალებულ რაიონში, თუმცა ადგილობრივებმა მთავრობის წავს არც კი მოისმინეს. Სამწუხაროდ დღეს აღმოაჩინე რომ ესე იგი არის კიდე ორი სტატიური ოკუპირებული ტერიტორია გვაქვს საქართველოში და მესამე ქონია მოძრავი. Sadat, sarsai verse, ოკუპირებული და verse, პატარა რუსეთი მოძრაობს, ასე რომ verse ხვიდა და ვერ დაელაპარაკო ადამიანს. Stichii გამოქვეყნის ბიუჯეტში ცვლილებები შედის კახეთში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოებია სწორედ მთავრობის დღევანდელი სხდომის მთავარი თემა. Კანცელარიაში სხდომა დილიდან მიმდინარეობს. Უკვე ცნობილია, რომ საბიუჯეტო ცვლილებები დაზარალებულებისთვის გადასაცემ კომპენსაციებს ასევე სხვადასხვა სახის სოციალურ დახმარებას მოიცავს. Ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზაშვილი აშუქებს მთავრობის დღევანდელ სხდომას და ისახლა პირდაპირ ეთერში თქვერდება თამთა უფრო კონკრეტულად რა საბიუჯეტო ცვლილებებზეა საუბარი. Კანცელარიაში მთავრობის ხდომა ამ დრომდე მიმდინარეობს და მას პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელობს. დღევანდელი ხდომის ძირითადი საკითხი საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების განხილვა იყო. Რა თქმა უნდა, ბიუჯეტში შესატანი ცვლილებების კახეთის სტიქიის ლიკვიდაციას უკავშირდება. ბიუჯეტში შესატანი ცვლილებების შესახებ ფინანსთა მინისტრმა ისაუბრა, მისი განმარტებით ბიუჯეტი შეიცვლება. სალიკვიდაციო ფონდში, ასევე კახეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტსა და ჯანდაცვის სამინისტროში, ჯანდაცვის სამინისტრო ამ შემთხვევაში 6 მილიონ ლარს დასაქმების მაძიებელთა აღრიცხვისთვის მიიღებს. მე მინდა ყველა იმ მინისტრს, რომლებაც ამ დღეებში იმუშავეს საგანგებო რეჟიმში კახეთში და საქართველოს სხვა რეგიონებში სტიქიური უედურების ლიკვიდაციის ღონისძიების განხორციელებისათვის, ყველას მადლობა გადაგიხადოთ, თუმცა მინდა ვთქვა, რომ
სანამ ჩვენ არ დავასრულებთ იმ ყველა იმოცანას რომის დაუპირდით ჩვენ ხალხს საქართველოს მოქალაქეებს დაზარალებულ ოჯახებს იქამდე ჩვენ მოგვიწევს სკალს რეჟიმში მუშაობა და იქმნება სტიქიის შედეგების ლიკვიდაციის ფონდი რომლის ფარგლებში გათვალისწინებულია ახალი რესურსი 50 მილიონი დოლარის ოდენობით რომელიც მთლიანად მოხმარდება გადაუდებელი ღონისძიების განხორციელებას მსხვილდება კახეთს განვითარების პროგრამა რომლის ფარგლებში მთლიანი რესურსი იქნება 110 მილიონი ლარი საიდანაც 20 მილიონი ლარი მოხმარდება სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას გარდა ამისა ესდება ასიგდება კახეთის რამოდენიმე მუნიციპალიტეტს მთლიანად დაახლოებით 2 მილიონი ლარის ოდენობით მინდა გითხრათ რომ ამის შემდეგ დაახლოებით 17 მილიონი ლარი ქრჩება მთავრობის სარეზერვო ფონდში საიდანაც საჭიროების შემთხვევაში თანხა მოხმარდება ისევ და ისევ სტიქიის დაზარალებული რეგიონების აღდგენას ამასთან ერთად ისდება ჯანდაცვის სამინისტროს ასიგდებები 6 მილიონი ლარით სამხა მოხმარდება სამშობლოს ბაზილებთა მონაცემთა ბაზის შექმნას. კიდევ ერთი საკითხი მთავრობის სხდომაზე ლტოლვილთა და გასახლების მინისტრმა დალი ხომერიკმა წარადგინა მისი განმარტებით წარდგენილი პროგრამა დევნილთა კონკრეტული საჭიროებების აღწერას ემსახურება. მთავრობის სხდომაზე განხილული წინადადებები პარლამენტში დღესვე შევა. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა პარლამენტს ამ წინადადებების დროულად მიღება სთხოვა. თავრობის ხდომაზე გაკეთებული განცხადებებით გვანცა პაპავაძე უკაცრავად სამთა გაზაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თავდაცვის მინისტრი შეარაღებულ ძალებს მადლობას უხდის. მინისტრი ეროვნული გვარდის დეპარტამენტის სამხედრო ბაზას თელავში თავდაცვის უწყების წარმომადგენლებთან და კახეთის გუბერნატორთან ერთად ესტუმრა. მათ საქართველოს პრეზიდენტის ასევე მთავრობისა და კახეთის მოსახლეობის სახელით თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადეს. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შეარაღებული ძალების წარმომადგენლები კახეთში სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას ეხმარებიან. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით კახეთის რეგიონში სულ 1300 რეზერვისტია ჩასული. ადგილზე მუშაობს საინჟინრო ბატალიონი და სპეციალური ტექნიკა. კახეთის მოსახლეობის დასახმარებლად ასევე ფუნქციონირებს საველე ჰოსპიტალიც. ეს არის ახალი 12-ზე უბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში სტიქიით დაზარალებულ კახეთში უკვე იმყოფებოდა ილია მეორე პატრიარქმა ალავერდის ტაძარში პარაკლისე გადაიხადა. იქ იმყოფებოდა საქართველოს პრეზიდენტიც. პატრიარქი დგას იქ, სადაც ქართულ ხალხს ყველაზე მეტად უჭერს ამ სიტყვებით მიმართა მიხელ სააკაშვილმა უწმინდეს. სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობაზე საუბრის დროს პრეზიდენტმა პატრიარქის წვლილი განსაკუთრებულად გამოყო და მას რეგიონში ჩასვლისთვის მადლობა გადაუხადა. მოგვიანებით ილია მეორემ ქვეყნის პირველ ალავერდის მონასტრის მარანი დაათვალიერებინა და ღვინის დამზადების ტექნოლოგიები გააცნო. შემდეგ კი უწმინდესმა პრეზიდენტი დაოცა. აქ გაჭირვების ჯამს თქვენი თანადგომა მათთვის არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ თქვენ ხართ ყველაზე მწინვალე განსახიერება ისტორიული როლის ჩვენი ეკლესიის ხალხის გვერდეთკომის ჭირში და ფინში, განსაკუთრებით ჭირში. და ჩვენ ისტორიაში ჭირი მეტი ყოფილა ვიდრე ფინი. და მოგოტანია თავის ორი ჩვენმა ეკლესიამ და მისმა თანადგომამ. ან ძვანები, ან სიმინდი. სიმინდი ძველ მოასწრებს საქონლისთვის მას მოასწრებს. ასე რომ დახელი ადამიანი შრომის გარეშე წარმოუდგენელია და თქვენ ეცადეთ რომ ის დასეთური ადგილები გამოიყენოს. მანამდე კი პატრიარქმა სამებაში ქადაგების დროს მეუფე იობსა და მამა ტარიელზე ისაუბრა. ილია მეორემ ისასულიერო პირები ახსენა, რომლებიც მიმდინარე მოვლენებზე საკუთარ აზრს ხშირად გამოთქვამენ. უწმინდესის განმარტებით ყველა ადამიანი თავისუფალია და უფლება აქვს თავისი პოზიცია გამოხატოს. ასევე ილია მეორემ წუხარება გამოთქვა იმ ფაქტის გამო, რომ პრესა ხანდახან სასულიერო პირების გამონათქვამებით არის სავსე. მეუფე იობმა და მამა ტარიელმა საკუთარი აზრი გამოთქვეს და ეს არ ნიშნავს, რომ ისინი მტრები არიან. ბრძანა კათოლიკოს პატრიარქმა საკვირაო ქადაგების დროს. საოცარი ხდება ხანდახან სავსეა ჩვენი პრესა სასულიერო პირების სურათებით. აი არის ისეთი
როგორც მეუფე იობი, მამა ტარიელი, თუ რა თქვეს, რა თქვეს, თუ რამე თქვეს სადმე, თავისი აზრი გამოთქვეს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი წრებია. ისინი ისეთივე შვილებია, როგორც ჩვენ ყველანი, ღვთისა და ჩვენი სამშობლოსა. და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანს აქვს უფლება, რომ თავისი ფიქრები გამოთქვას თითქმის. ამავე ქადაგების დროს პატრიარქმა ჟურნალისტებსაც მიმართა ილია მეორე მედიის წარმომადგენლებს თხოვა არ დაუშვან ქართველი ხალხის ერთმანეთთან დაპირისპირება. ნაწყვეტი უწმინდეს ის ქადაგებიდან. დაუშვებელია, რომ ჩვენი ხალხი ერთმანეთს დაუპირისპირდეს, ვისაც არ უნდა ვუჭერდეთ მხარს საქართველოს ეკლესიისთვის, ყველა სულიერი შვილებია. მინდა გთხოვოთ, როდესაც საუბრობთ, გახსოვდეთ, რომ ჩვენს უკან სამშობლოა. ილია მეორე ჟურნალისტებს ასევე სთხოვს, რომ გამოთქმებში ყოველთვის შეინარჩუნონ ზღვარი. მე მინდა ვთხოვო ჩვენს ჟურნალისტებს, რომ ამით მოჰყოფენ ხალხს. ეს არის ხალხის დაყოფა. ყოვლად დაუშვებელია, რომ ჩვენი ხალხი დაუპირისპირდეს ერთმანეთს. მაგალითად, რომელიმე სასულიერო პირი მივიდა რაღაც შეკრებაზე, ეს ქვეყანა არ დაიქცევა და არაფერი არ მოხდება ამით. რა თქმა უნდა, სინოდმა დაადგინა და მეც სულ ვამბობ და ვარიგებ ჩვენს სამღვდელოებას, რომ აი ჩვენი მისვით, ჩვენ როგორღაც თითქოს ხარს უჭერთ იმ ხალხს და ხდება დაპირისპირება საქართველოს ეკლესიისათვის. ყველანი თქვენ, ვისაც არ უნდა უჭერდეთ ხარს, ყველანი ბრძანდებით სულიერი შვილები. ეს არის მთავრობა, თუ ეს არის ოპოზიცია? და დღის სხვა სიახლეების შევჩენკოს ხუთ ნომერში მომხდარ ძარცვაზე გამოძიება გრძელდება. სტუდია მონიტორის გაქურდვაში ეჭვმიტანილებს კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები ეძებენ. მონიტორის ოფისი გუშინ თანამშრომლებს გაქურდული დახვდათ. წაღებულია ჟურნალისტების პირადი კომპიუტერები, ასევე გადაღებული მასალა კამერები. ძარცვის მიუხედავად სტუდია მონიტორი მუშაობას მაინც აგრძელებს. პატრულს დაურეკეთ. პატრული მოვიდა, პატრულმა კრიმინალური პოლიცია მოიყვანა, რომლებმაც მერე შემოაღწიეს შიგნით და ასე ვთქვათ დაათვარიელეს, ანაბეჭდები აიღეს. დაკარგული არის თითქმის ყველაფერი, რითიც მუშაობთ. დაკარგული არის, წაღებულია, უფრო სწორედ მოპარულია ორი კამერა, მოპარულია ხუთი ლეპტოპი, მოპარულია ორი სამონტაჟო და მესამე სამონტაჟოს მონიტორი. რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი შეფერხება მონიტორისთვის. და ძარცვის ფაქტზე ახლა პირდაპირ ეთერში საუბარ ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე განაგრძობს. მასთან ერთად ასევე იმყოფება სტუდია მონიტორის ხელმძღვანელი ნინო ზურიაშვილიც. გვანცა, გამოძიების რა ახალი დეტალებია ცნობილი მონიტორისთვის ამ დროისთვის? ამ წუთებში მე სტუდია მონიტორის ოფისში იმყოფები, საიდანაც გუშინ დაუდგენელმა პირებმა სტუდიის კუთვნილი ტექნიკა მეხსიერების ბარათებთან ერთად წაიღეს. ამ დრომდე უცნობია, რა დროს შევიდნენ ძარცველები შენობაში. დანაშაულზე აღძრულია ცეცხლის სამართლის საქმე და დაწყებულია გამოძიება. სტუდიის ხელმძღვანელ ნინო ზურიაშვილის თქმით, შესასვლელი კარების საკეტი არის მოხსნილი, რაც შეეხება ზარალსის $30,000 აჭარბებს. დაწურებით მომხდართან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროს თავად სტუდიის ხელმძღვანელს. ქალბატონ ნინო, თუ არის ცნობილი რაიმე ახალი დეტალი?
დეტალი და სამართალდამცავებმა დათვალიერების დროს თუ აღმოაჩინეს რაიმე ახალი სამხელი. Ახალი არაფერი პირიქით, რაც ერთი ორი ნივთი ასე ვთქვათ დალუქეს და წაიღეს და თითქმის ყველა ნივთს რაც კი იდგა ოფისში ასე ვთქვათ დაამუშავეს და აიღეს თითის ანაბეჭდები. Ახალი არის თუ არა, მეჯერ არაფერი არ ვიცი, პირიქით უფრო ჟურნალისტებისგან მაინტერესებს, იმიტომ რომ იმედი მაქვს რომ ისინი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავენ ამ კითხვით და მეც მათთან ერთად გავიგებ. Უბრალოდ ჯერჯერობით მიმდინარეობს ჩვენი დაკითხვა, ჩვენ და სათითაოდ მთელი ოფისი დაკითხონდა. Ახალი ჩემთვის ჯერჯერობით არაფერი არ არის, გარდა იმისა, ნუ რაც სახეზია დანაკარგი სერიოზული, თანდათან აღვიდგინეთ რა მუშაობდით, რა ვიცი თქვენ ძალიან რომ რაღაცა რაზე მუშაობდით, ყველაფერზე რა ვიცი, მონოპოლიებზე მუშაობდით, კორუფციის რაღაც სხვადასხვა кейსებზე მუშაობდით, ბიზნესმენების ასე ვთქვათ დატერორებაზე მუშაობდით, რაზეც მუშაობთ, ასი ჟურნალისტური გამოძიება გვაქვს გაკეთებული, ასე ცოტა მეტიც. Და რაც არის ჩვენი ჩვეული თემატიკა, ყველაფერზე მომავალში ვაპირებდით ამ თემის წამოწევას და რა ვიცი, სამწუხაროა რომ ჩვენი მასალები ჯერ ერთი არ არსასურველია უსაფრთხოების თვალსაზრისითაც, როცა ვიღაცამ წინასწარ იცის რაზე მუშაობ, ეს ჩვენთვის არის ძალიან არასასურველი. Რა ვიცი, ჯერჯერობით შეფერხება გვაქვს, ეს შეფერხება ალბათ ნელ-ნელა აღმოფხვრით. Ანუ შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ ბოლო დროს ნამუშევარ თემებთან დაკავშირებით მოხდა ეს ინციდენტი და აპირებთ თუ არა მუშაობის გაგრძელებას და შაბათ საღამოს ვიხილავთ თუ არა თქვენს მორიგ ჟურნალისტურ გამოძიებას? დიახ, ჩვენ ჩვეულ რეჟიმში გავაგრძელებთ ჟურნალისტური გამოძიებების დადებას და მიწვდას სტუდია, ესა ტელეკომპანია მაესტროსთვის და ბოლო ვუკავშირებთ თუ არა მაინდამაინც ბოლო ჟურნალისტურ გამოძიებებს. არ ვიცი, შეიძლება რომელიღაცა ბოლოს, რამდენადაც ზუსტად არ ვიცი საიდან მოვიდა საფრთხე, ჯერ ცოტა პატარა იმედი კიდევ მაქვს იმის, რომ იპოვიან ჩვენ ტექნიკას, იმიტომ რომ ჩვენი ტექნიკა არ არის ძალიან ფართოდ გავრცელებული. სულ რამდენიმე ეგზემპლარი არის ალბათ საქართველოში გამოყენებული, რამდენიმე რაც გულისხმობთ, ვიცი რომ მაესტროს აქვს და ჩვენ გვაქვს და შეიძლება კიდე ორ მედია საშუალებას ბევრს არა აქვს. ასეთი თუ აქვს შეიძლება ზოგს უკეთესიც აქვს, მაგრამ განსხვავებული. ამიტომ ჩვენი ტექნიკის პოვნა არ უნდა იყოს ძალიან ძნელი და თუ ფიქრობ, აი რა ვიცი, თუ არ მოხდება ამ ტექნიკის აღმოჩენა, ძალიან რა ვიცი, ეჭები რა თქმა უნდა გამიძლიერდება, იმიტომ რომ თვითონ ისედაც ფაქტთან დაკავშირებისაც რაღაც გარკვეული ეჭები მაინც მაქვს, იმიტომ რომ ბევრი ტექნიკა, დიდი მოცულობი, შტატივები, დამტენები, ჩიპები, აი ყველაფრიანად არის წაღებული, უთებშია ჩალაგებული და ეს გაქონდათ, ეს რამდენიმე გზა არის გაკეთებული აქედან სწორად გატანილი. სადღაც 50 მეტრში არის პარლამენტი, სადაც მუდმივი დაცვა ტრიალებს. მართალია ის ჩვენ არ ვიცავს პარლამენტს, იცავს ჩვენთვის ეს ცხადია, მაგრამ ნუ მთელი ღამე აქ რაღაცა ამ უბანში ტრიალებს. ხალხი ამბობს, რომ რაღაცა მსგავსი რაღაცები ჩვენს უბანში არ ხდება და თუ არ ხდება, მაშინ ეს არის რაღაცნაირად სპეციფიური გაქურდვა. რაღაცა არ ვიცი ის რამდენად ჩვენი წელში გატეხვის მცდელობა არის. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ მომბობ, იმდენად ცხელია ამბავი და იმდენად მაქვს შერ კიდევ რაღაცის იმედი, რომ და შინაგან საქმეთა სამინისტრო იმოქმედებს და ასე ვთქვათ დაგვიბრუნებენ ტექნიკას. რა ვიცი, აღოდა, არ ვიცი რა იქნება, იმედი მაქვს ჩემს. დიდი მადლობა. როგორც ცნობილი გახდა, სტუდია მონიტორი მუშაობის შეწყვეტას არაპირებს, მიუხედავად იმისა, რომ ოფისიდან წაღებულია ყველანაირი ტექნიკა მეხსიერების ბარათებთან ერთად, ჩანარჩუნებულია არქივი, რადგან სტუდიას გამზადებული სიუჟეტების უმეტესობა ინტერნეტში ჰქონდა განთავსებული. გმადლობთ. ნინო ზურიაშვილთან ერთად ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში სტუდია მონიტორიდან. მოიხსნას ყადაღა ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილ სატელიტურ ანტენებზე და დაუბრუნდეს ტექნიკა კანონიერ მესაკუთრეს. ამ მოთხოვნით საქართველოს მედია საშუალებები გამოდიან. უკვე მზად არის ერთიანი მიმართვა, რომელიც დილიდან რამდენიმე გაზეთშიც გამოქვეყნდა. მედია ინფორმაციის შეზღუდვის წინააღმდეგ, ასე ჰქვია მიმართვა, სადაც ავტორები მაესტროსთვის ანტენების ჩამორთმებას უკანონობად აფასებენ. მიგვაჩნია, რომ ტექნიკის დაყადაღებამ შელახა სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება,
აგრეთვე ადამიანის უფლება რომ მიიღოს მეტი გასხოვებული აზრი და ინფორმაცია. Прокуратурის გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება საქართველოს მიერ გამოცხადებული დემოკრატიული განვითარების პრინციპებს და ხელს უშლის საპარლამენტო არჩევნებში მოქალაქეების მიერ ინფორმირებული არჩევანის გაკეთებას, ნათქვამია წერილში. Მედია საშუალებები ფაქტს მედიის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად მიიჩნევენ და ხაზს უსვამენ რომ პრესის წინააღმდეგ прокуратурისა და სასამართლოს პოლიტიკური მიზნებით გამოყენება დაუშვებელია. Დღეს დეპუტატები ბიუროს საგანგებოს ხდომაზე შეიკრიბებიან. Ხდომა დაახლოებით 9 საათში უნდა დაიწყოს. Სწორედ ამ შეკრების დროს გადაწყდება როდის დაინიშნება პარლამენტში რიგარეშეს ხდომა. Ამ ხდომაზე კი კომპენსაციების საკითხი უნდა განეხილონ, რომელიც პრეზიდენტის დავალებით გაიცემა სტიქიის კახეთის სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობისთვის. Შეგახსენებთ, რომ პარლამენტში რიგარეშეს სესიის დანიშნვის დავალება დეპუტატებს საქართველოს პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ თავადვე სთხოვა. Partebi თავისუფალი საქართველო აგრეთვე თეთრები და ტრადიციონალისტთა კავშირის სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან 27 ივლისს საპროტესტო აქციას გამართავენ. Ამ ფორმით ისინი კონტროლის პალატის მიერ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების დაჯარიმებას გააპროტესტებენ. თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა ამბობს, რომ პარტიის შემომწირველები კონტროლის პალატამ 300,000 ლარი დააჯარიმა, რაც პარტიის ორითვის ბიუჯეტია. შესაბამისად, ამ პირობებში საარჩევნო კამპანიის წარმოება კუკავას შეუძლებლად მიაჩნია. Თავისუფალმა საქართველომ აქციის გამართვის შესახებ განცხადება მერიაში ერთი საათის წინ უკვე შეიტანა. ოცდაშვიდში პარასკევს 5 საათზე კონტროლის პალატასთან გაიმართება თავისუფალი საქართველოს ტრადიციონალისტების და თეთრების ერთობლივი აქცია და ჩვენ მოუწოდებთ ყველა იმ პარტიას, რომელიც არის საქართველოში არსებული საარჩევნო გარემოს წინააღმდეგი, ასევე შემოუერთდეს აქციას. პარტიების დაფინანსების ამგრძელავი კანონი უნდა გაუქმდეს. Unda შევცვალოთ საარჩევნო კოდექსი და ერთად ბრძოლით სამართლიანი არჩევნებს ვიმართოთ ჩვენ არჩევნებამდე. Ჩვენ ვიცავთ უფლებებს, ასე ჰქვია საინფორმაციო აქციას, რომელიც დღეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებმა საკუთარ მეგობრებთან ერთად გამართეს. Აქციის მონაწილეებმა უნივერსიტეტის მეორე კორპუსიდან ფილარმონიამდე ფეხით მსვლელობა მოაწყვეს. ღონისძიების მთავარი მიზანი პარკინგის მოწყობის დროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების უფლებების დაცვა იყო. Აქციის მონაწილეებმა მოქალაქეებს შესაბამისი ბროშურები დაურიგეს და მათი უფლებების დაცვისკენ მოუწოდეს. Შეგახსენებთ, რომ თბილისის მერიის ინიციატივით 16 ივლისიდან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ავტომობილებისთვის პარკინგის მანიშნებელი სპეციალური სტიკერები დარიგდა. დედაქალაქის მასშტაბით უკვე გამოიყო ასეთი მძღოლებისთვის 350 ადგილი. 1 აგვისტოდან კი იმ პირებს, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის გამოყოფილ ადგილებზე მანქანას გააჩერებენ, ადმინისტრაციული ჯარიმის გადახდა დაეკისრებათ. Თბილისის მერიამ და საკრებულომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამოიყოს 350 ადგილი თბილისში პარკირებისთვის სპეციალური ადგილები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის, მათი ავტომანქანებისთვის და 1 აგვისტოდან შესაბამისი სამსახური დაიწყებს ადმინისტრირებას და დაჯარიმებას, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების მიმართ, ვინც ამ ადგილებს დაიკავებს. საზოგადოებას მოუწოდებ სოლიდარობისკენ და ამასთანავე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, დავდენად არის მნიშვნელოვანი, რომ იქნებოდეს თანაბარი გარემო და ინფრასტრუქტურა ყველასთვის ერთნაირად ხელმისაწვდომი იყოს. Ქართულ-რუსული დიალოგი თანამშრომლობისა და მშვიდობისთვის, ასე ჰქვია ახალ პროექტს, რომელიც დღეს კულტურულ ურთიერთობათა ცენტრმა კავკასიის სახლმა დაიწყო. პროგრამის ფარგლებში დაგეგმილია 5 სხვადასხვა შეხვედრა. პირველი ასეთი შეხვედრა დღეს უკვე გაიმართა. მთავარი მიზანი ქართული და რუსი ახალგაზრდა პროფესიონალების ცნობიერების ამაღლება ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე. შეხვედრაში ჩართულები არიან ქართული და რუსი ახალგაზრდები, აგრეთვე პოლიტოლოგები, ჟურნალისტები, ეკონომისტები და უფლებადამცველები. ძირითადი მიზანი არის სტრატეგია სამოქალაქო დონეზე გარკვეული ურთიერთობების აღდგენა, სამოქალაქო დიალოგის დაწყება ქართულ და რუსულ საზოგადოებებს შორის, ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ანალიტიკოსებს შორის. და ზოგადად პროექტის მიზანია შეიქმნას ამ ტიპის საკომუნიკაციო, თქვათ ასე, არხი, სადაც სტაბილურად იქნება გარკვეული ინფორმაციის გაცვლა ქართულებსა და რუსებს შორის. Я очень рада, что у меня есть возможность. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ პროექტში მონაწილეობას ვიღებ. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ დაიწყოს დიალოგი ქართულ და რუს ხალხთა შორის. დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი დადებით შედეგს გამოიღებს ორივე მხარეს.
Esarisa Hali Tormede, Birdabereta Schultz, Hoti Sehleb, Daubrund, Chertable, Mashtad, Mavganeti, and Tormede, Atasi Jaris Katigai, Wanamish, Associated Press, Avonechina, Zalebis Helmzwanelma, American General John Allen Maganutshada, Alenistkmit, Sam Hedro Operatia, Romosa, Chertable, Stada, Behemzwanelops, Grzeldeba, Orietas Tormet as Conflict Zona, Utsta Samiatas Majoris Katsmaunda, Data was Rishem, the Gatsavanechik, Edev Samutsarva, Tasi, American Sam Hedro Darcheba, Natos Mitsiak is Sabolot, Orietas Totmetals on the Dasruldes. Espanetis Catalonia și Tris Hanzari se umzuino repstechia sucoem scherpla samia de meni, schrametechi da șauda, adgainti de samoșolo samoșobi uședegot mim dinare, obsețlis ciacrobat slieri care helsușlis. Espanetis Chidilu Ahmosauletit Tris Hanzars Vera Kroben, Cetris Garceleva slieri care uț obshels, Hanzars ot hazemeti mehanzre amdrom de uședegot ebrzuis. Hanzri Shakrobashi, Prangi Mehanzre, Bidesa Prangeti Saviatia Gohmareba, Mehanzre, Stavdat Svisale, Bisamasholo Brigada Chioversta, Hanzri Chasakrobat, Velar, Sebul Resursi Enept. Stikia, Sami Adamiani Sheetzi, Rats Hrametik Idashavda, Dahupulta Shori Saprangeti Zori Mokalakia, Samocit Lismamak, Acit Hutmetit Lishultan Gadarchenism, Cidelo Bisa Saprangeti Sazvartan Zvashi Daihcho, Mesamem Shorpliki Samocit Hutmetit Lismochucia, Romelic Gulishet Evit Garda Itzola, Stiki. Zonidan მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. Სახლი დაგვატოვებინეს, რადგანაც ხანძარი დასახლებულ პუნქტს უახლოვდება. Სახლიდან თითქმის ვერაფრის გამოტანა ვერ მოახერხა. ხანძარმა 9000 ჰექტარის ფართობის წყლის მასივი გაანადგურა. სტიქიის გამო რეგიონში დროებით შეჩერებულია საავტომობილო და სარკინიგზო მიმოსვლა. Stichias Evzuian Chinechit Bolosamotis Rizgan Noloboshim Mashta Burskaldi do Baspekinshi Ukoem Squarpla Utstachuid Media Damiani, Dat Borilia de Kalaki Dam Tauri Auto Magistralebi. Uamindo Bizgamo Pekini Sartashori Suaro Porci Hutasa Medi Reisi Gadades, Ahlaprenis Ganahlebas Utmutsiata Samdem Xavrielis. Pekinis Gare Upremshi Sahlebidan Totmetiata Samde Adamiani Evakui Rebuli. Meteo Prognozi Duamindo Bakida Ramdeni Medreska Kzaldeba, Mosalodnelia Stormits. Mexicașii ახლადარჩეული პრეზიდენტის წინააღმდეგ სტუდენტების მასშტაბური დემონსტრაცია გრძელდება. Ათასობით ახალგაზრდა ქვეყნის ახალი მეთაურის, ენრიკე პენია ნიეტო საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებას არალეგიტიმურად თვლის და მას ამომრჩეველთა მოსყიდვასა და მედიით მანიპულირებაში ადანაშაულებს. Აქციის ორგანიზატორი სტუდენტური მოძრაობა. Პოლიტიკური ძალა, რომელსაც ახალი პრეზიდენტი წარმოადგენს 2000 წლის არჩევნებში დამარცხებამდე მექსიკას 71 წლის განმავლობაში მართავდა. ენრიკე ნიეტო ქვეყნის მართვის ადავებს მომდევნო 6 წლით Pirul de Gembers gadaibarebs. Vom unda iti sodes rom halx xmisamoge bisada politico sebi sarcevi suple baus. Kuegane sara politico sebi aramet halxi martavs. Politico sebi chen unda guemurcile budnen de ara pirikit. Amidoma cheu verti amuzrau bastam nishnolovani rom xhobi chemo guertnen. Ახალი პრეზიდენტი ხავს ინდოეთსაც ყოფილ ფინანსთა მინისტრ პრანჯაბ მუქერჯის გამარჯვება ინდოეთის პრემიერ-მინისტრმა და მართველი პარტიის ლიდერებმა უკვე მიულოცეს. 76 წლის მუქერჯი ინდურ პოლიტიკაში ათეული წელია მოღვაწეობს. მას იცნობენ როგორც კარგ მენეჯერს და ხშირად თანამედროვეობის კარდინალ რიშელიასაც კი უწოდებენ. ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია 25 ივლისს გაიმართება. ინდოეთის კონსტიტუციით პრემიერ-მინისტრს გაცილებით მეტი ძალაუფლება ექნება, თუმცა პრეზიდენტს ასევე შეუძლია მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს ქვეყნის მთავრობის ფორმირებაში. Მუქერჯი მარჩევნებში შეგასწავლეთ მთავარი ოპოზიციური პარტიის კანდიდატი 64 წლის სანგმა დაამარცხა. ინდოელი ხალხისგან უფრო მეტი მივიღე ვიდრე ვიმსახურებ. დობა გამომიცხადეს რომ დავიცვა კონსტიტუცია და ქვეყანა. რა შემიძლია ვეცდები ეს დობა გავამართლო. ვიყო ხალხის ერთგული. Ცნობილი კუბელი დისიდენტი ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ოსვალდო პაია ავტოკატასტროფაში დაიღუპა. უბედური შემთხვევის მიზეზი ჯერ ისევ დაუდგენელია. პაია წლების განმავლობაში იმისთვის იბრძოდა, რომ კუბის კომუნისტური რეჟიმი დემოკრატიული მმართველობით შეეცვალა. 2002 წელს მან ევროკავშირის ადამიანის უფლებათა უმაღლესი ჯილდო სახაროვის პრიზიც კი მიიღო. ჩეხეთის ყოფილმა პრეზიდენტმა ვაცლავ ჰაველმა პაია ნობელის მშვიდობის პრემიაზე ორჯერ წარადგინა. Da gamushobis bolos shavis ghis meekse jazz festivali dasrulebulia festivalis bolo akordi braziliuri musikis tsotskhali legendis Sergio Mendesis konserte iqo. Es konserti Batumis kortebze gushin sagamos moeqo. Jazz festivali 17 ivlis kuchis tsarmodganit mobilurma bendma Menin Brassma gaxsna. 6 safestivalo dghis ganmavloboshi Batuma mraval varsqvs umaspinzla. Jazz Festival se sreboda ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელიც, რომელიც ახლა ბათუმიდან ჩაგვორთვება და თავის შთაბეჭდილებებს გაგვიზიარებს. თიკა, როგორ ჩაიარა მენდესის კონცერტმა?
Batumshi Shavi Zghvis rigit meukse jazz festivali sambas da rumbas ritmebze dasrulda gushindeli dghis. Kulminatsia latinuri jazzis fudzemdebli Sergio Mendesis konserti iqo Batumis kortebze tsu khal gansakutrebuli khalkhmraloba sheinishneboda. Pirlovat ari sertit provestrebi jazz festivalis Batumshi da zan mikhali rom omis sasholeba qopiliavi ak minguni arachulebrivi sagamoebi chatarda qola dametanxmeba dghendeli sagamo ionamduat ერთ-ერთი გამორჩეული ძალიან მიყვარს ბოსანოვა და სერხიო მენდესის კონცერტი ძალიან კარგად ჩაია შესანიშნავი აუდიტორია სიამოვნები ჩამოვალ საქართველოსი კიდევ ათეთ ამაღლებულ და ენერგიულ ნოტზე დასრულდა შავი ზღვის წლევანდელი ჯაზ ფესტივალი ბათუმი მომავალ წელს კვლავ შეკრებს გემოვნებიანი მუსიკის მოყვარულს მანამდე კი თბილისში გველის შემოდგომაზე ჯაზ ფესტივალი რომლის კულმინაციაც უკვე ჩიკორეას კონცერტი იქნება დავალოდით ასე რომ თბილისში ჩასატარებელ ჯაზ ფესტივალს ეს იყო თიკა წერეთელი რომელმაც ბენდესის კონცერტზე მოგვაწოდა ინფორმაცია ახალი 12 ამით უკვე დასრულებული არის დაგვალოდეთ ერთმანეთს უკვე 15 საათზე შევხვდებით დროებით